ამით ჩემი გადაცემი სტუმარია. ყველაზე მხიარული, პოზიტიური და სპორტული ადამიანი ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილი, მეგობრებო. გამგზავნით ბატონო ჯამლეთ. Უმასპარდება მოგზანებისთვის ამ თულ პერიოდში ყოველთვის מחარებს თქვენი სტუმრობა. თქვენ მადლობა, იმიტომ რომ ახლა დაემთხვა ისეთ რაღაცას ალბათ ჩვენ. კი ბატონო, კი ბატონო, ვისაუბრებთ, შევეხებით ამ თემას აუცილებლად. რა თემა? რა თქმა უნდა. როგორ გზანდებით ბატონო ჯამლეთ? სპორტულად დაგასწარით. ეგ არის ჩემი ტრადიციული პასუხი 57 წლის განმავლობაში, რაც ვარ კომენტატორი. ამიტომაც დაგასწარით და აღნიშნე. ბატონო ჯამლეთ, თქვენი ხმა რომ მესმის, სულ მგონია რომ რაღაცაში ვიგებთ. ხო და ახლაც რომ მესაუბრებით, რაღაცა ისეთი შეგვიძლია მოგს რა. ესე შენ გინდა რომ კაზინოში რომ შეყვალ, იქაც ჩემი ხმა იყო. ბატონო, მინდა მოგილოცოთ ბატონო ჯამლეთ, თქვენ განსაკუთრებით და სრულიად საქართველოს გიორგი შერმადინის უდიდესი წარმატება. ესპანეთის საკალათბურთო ლიგის საუკეთესო მოთამაშე გახდა, უპრეცედენტო ფაქტია. გულოცავ გიორგის და მთელ ქვეყანას ამდით შედეგს. მე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მარტო ქართული კალათბურთის გამარჯვება. კი ბატონო. და არც ქართული სპორტის, ეს არის სრულიად საქართველოს გამარჯვება. რა თქმა უნდა. ოჩახში არ მაგრამ. ოჩახში არ მაგრამ, კი ბატონო. აი, აი ამას ველოდი ბატონო ჯამლეთ. ნება მომეცით ბატონო ჯამლეთ, იმის გამო რომ ეხა საუბრობთ შერმადინზე, რა ერთი რაღაც თქვა. ოჩახ ხუხაშვილი შერმადინის გამო. ა ასე გამომივიდა. ოჩახ შერმადინი ჩავანაცვლე. ისე ბატონო ჯამლეთ, სხვათაშორის ეხა ოჩახ შერმადინი ფრაზა უკვე ჩემი აზრით აღარ შეესაბამება გიორგის მიღწევებს. უკვე ისეთ ლეველზია და ისეთ სიმაღლეზია გიორგი, რომ რაღაცა სხვა არის მოსაფიქრებელი. მაგალითად, აფერუმ შერმადინი ან რამე ვარიანტები მაგალითად. თელი რამე ფიქრობდი ეხლა? აი თელი რამე შენ დამასარი გიორგი რა. თელი რამე ეხლა იმის შემდეგ რაც ოფიციალურად გამოცხადა შერმადინის პიროვნება, ესე ფიქრობდი ეხლა ოჩახ შერმადინი უკვე აღარ არის. აღარა. ეხლა რა აფერუმ კარგია, მაგრამ კიდე რაღაცა კიდე აბა მითხარი გელა. ბრავო, ნუ ეხა ისეთია, ბრავო. მივიღოთ მაინც. მივიღოთ, არა, რა თქმა უნდა. ძველი კალათბურთელი ეგრე. ეგრე ნუყურე. ნამდამაშებელი. ქართველი მომღერლებიდან ვინ მოგწონთ ბატონო ჯამლეთ? ეხა არ მითხრათ ნინი შერმადინიო, თორე გავგიზდები ისე. შენ, ჩემ გულში იჯექი საქმემაში რომ იცით რომ კოტე მახარაძის სახელობის რადიო მაქვს, ხო? რადიო სპორტული რადიო ჯაკო, ჯამლეთი კოტე. უბრალოდ ვაჟა აზარაშვილმა თქვა რომ კოჯა არ ვარგავ, არ ჟღერსო და ამიტომ ჯაკო დავარქვიდა. აი, სწორედ მისი ჰიმნი ჩაწერა ნინი შერმადინმა მერაბ ზეფაშვილთან ერთად. თან შერმადინი იყო საბერძნეთში ნინი შერმადინი. როცა იყო გიორგი შერმადინი და გიორგი შერმადინი დაეხმარა იმაში რომ ერთი წელიწადი ეცხოვრა ნინის იმ ბინაში სადაც იყო შერმადინი. კიდევ ერთი ძალიან კარგი ისე რომ გამოხატულება და საქციელი. რო არ მომწონდეს არ შეიძლება. კი ბატონო, გასაგებია. ბატონო ჯამლეთ. შეზე რაც არის ყველაფერი მომწონდა. ბატონო ჯამლეთ. ძალიან ბევრი მატჩი გაქვთ, მატჩის კომენტატორი ყოფხართ და წაგიყვანიათ. უამრავი შეიძლება თქოს 57 წელია რაც კომენტატორი. 57. აი ეს ძალიან ბევრია. თქვენ ხართ ძალიან პოზიტიური, სხვათა შორის წამყვანი ეს კომენტატორი, ბრძანდებით, აი ძალიან ეს მხიარულად და დადებითად მიყავთ და სულ ოპტიმისტურად უყურებთ ხოლმე თამაშებს და ხომ არ გახსენდებათ რაიმე ისტორია ხომ აი ოპტიმისტური რეპორტაჟი. აი ოპტიმისტური რეპორტაჟი გავიხსენოთ მაშინ. 70-იანი წლებია, როდესაც თბილისის დინამო და ქუთაისის ტორპედო არიან უმაღლეს ლიგაში და მორიგეობით ატარებენ თამაშებს. ვართ უკრაინაში. უკრაინაში ხუთი გუნდი თამაშობდა, ხო? და ამ ხუთ გუნდთან მიდიოდნენ, ავტობუსით ჩავდიოდით ან მატარებლით. ჩავიდა თბილისის დინამო, თამაშობს 15 წუთი აკლია თამაშის დამთავრებას 0-2-ს ვაგებთ და მე როგორც უკვე ცნობილი ოპტიმისტი და ძალიან ისეთი კომენტატორი იმედიანი, ვამბობ რომ თამაშის დამთავრებამდე დარჩა 15 წუთი, მაგრამ ჯერჯერობით 0-2-ს ვაგებთ და ალბათ ყველაფერი ჯერ კიდევ წინა გოლზე მოვიგეთ ის თამაში 3-2 მოვიგეთ. აი. აო, აწყდა ერთი ამბავი რომ ჯამლეთმა გაამართლა ის სახელი რაც არის. მოგლე ჩამოვიდა ქუთაისის ტორპედო და თამაშობთ ისე ხარკოვის მედალისთან, მიმღავს რეპორტაჟი და 3-0-ს ვაგებ და 15 წუთია და კიდევ ამბობ ჯერჯერობით ვაგეთ 0-3-ს, მაგრამ 15 წუთი არის. მატჩის დამთავრებამდე წავაგეთ 0-7. სხვათა შორის
არ ვიცი, შეიძლება გსმენიათ ეს ამბავი, გამახსენდა ერთი ისტორია, მეც მოგიყვებით. თუ ხო სტუმრები ყვებიან ხოლმე ცენტრ. შენი უნივერსალი ხარ შენ. ბევრი რამე გექნება მოსაყული ისეთი, რომელიც მეც არის. ხო, და აი ერთს მოყვები. ქუთაისის გუნდი, საკალათბურთო გუნდი ახლა შექმნილი იყო თურმე და ეთამაშებოდა თბილისის დინამოს. და დინამო იყო მაშინ თურმე ქუხდა და აი ძალიან კარგ ფორმაში და პირველი წუთებია და დაინიშნა თურმე საჯარიმო სროლა, ორი სროლა და ორიდან ერთ-ერთი ჩააგდეს ქუთაისელებმა და 1-0 იგებენ. და ტაიმაუტ წუთ შესვენებაო თურმე ქუთაისის მწვრთნელი იზახის. და ახალი დაწყებულია თამაში და გაუკვირდა წუთ შევინარჩუნოთ ბიჭებო. ბევრი რამე მსმენია, მაგრამ ეს შენგან პირველად გავიგე. იო, შენ ასე ფიც სამი წავაგეთ მე. ყველა ფრის მსოდნე კაცი ხარ და უგრესი ბატონო. შენგან მე მოვალ ხოლმე შენთან რაღაც რაღაც. ძალიან მიყვარხართ და ძალიან მიხარია თქვენგან. არა, მე უნივერსალი ხალხი მიყვარს, ხოდე მახარაც მოწაფე ვარ. ხოდე მახარაც უნივერსალობაზე ვარ გაგიჟებული. ვიღავი ვარ. ტაში უნდა ხოდე მახარაც. აუცილებლად, აუცილებლად. შენერი ნიჭიერი ხალხი რა თქმა უნდა ავსებს აი ამ სიცარიელეს რაც მაქვს მე ხოდე მახარაძის შემდეგ. უგრესი მადლობა ბატონო ჯამი. დაამთავრეთ ბატონო ჯამლეთ მწვრთნელთა აკადემია, ხო? ორი აკადემია, ერთი ლენინგრადში, ერთი კიევში. ამ აკადემიაში თუ ასწავლიდნენ ბატონო ჯამლეთ მწვრთნელებს თავის გამართლების ხერხებს, მაგალითად, აი რო წააგებდნენ მაჩ, როგორ ემართლებინათ თავი, იყო რამე მსგავსი? ფოტოშორის მსგავსი არ ყოფილა, მაგრამ ეხლა მინდა რომ შევიტანოთ. ეხლა მინდა რომ შევიტანოთ, რომ მწვრთნელებმა როგორ გამართონ თავი, როცა იგებენ 3-0 და აგებენ 4-0. 4-3 როცა აგებენ, თან მაგარი მწვრთელები და ორბიტაზე გასული მწვრთელები. ნეტა 3 გაგვატანინა ბატონო ჯამლეთ და 4 გაშვებულს აღარ ჩივით. მე მე ტაიმაუტს აიღებ და ეთქვი შევინახო. ბატონო, ყველაზე მეტად რომელი სპორტის სახეობის წაყვანა გიყვართ ბატონო ჯამი? პრინციპში რა ვიკითხე ხამე, სადა ჩერმადინია ხო რა თქმა უნდა? რა თქმა უნდა. ოი მე. თუ ჩერმადინმა დაიწყო ბადროს ყორსა გადავალი. ისეთი ნიჭიერი კაცია, მე მგონი მაგაშიც მაგარი იქნება. მაგარი. ბატონო ჯამლეთ, ციგნებს ხედავ? ხო. რომელიც შემოიტანეთ და მოგვეცა შესაძლებლობა გვესაუბრა. ეს ერთი ციგნი, ეს არის ჩემი საიუბილეო ციგნი. აქ არის 75-55, მაგლა ეხლა უკვე 67-57-ია. სხვადასხვა გინესინგში შევყავართ 5 წელიწადია. ესე იგი 50 ჩემი სტაჟით. სიბერის გამო შევყავართ. და ეძებენ რა, ეხლა 238 ქვეყანაა, უნდა მოძებნო ყველგან, ხო არ არის ჩემი თორე. ა მახსოვს თქვენი ძალები. იმდენს ეძებენ, იმდენს ეძებენ, რომ მე სანამ 60 წლის სტაჟი არ გამიხდება, გინესინგში ვერ შემიყვანე. აი მაშინ კიდე სხვა წინს გამოვშვე, მაგრამ აი ეს ციგნი მე მინდა, გიორგი შენ გაჩუქო ნიჭიერ ადამიანს, იმიტომ არა რომ მე შენთანა ვარ და პიჯი გაკებ, უბრალოდ გიყურებ და მიხარია, რომ შენისთანა უნივერსალური ხალხი არსებობს. ამაში დამეთახმებია ყველა, არა მარტო ამ ყოფი ხალხს. ტელემაყურებლები და აქ ქოტე მახარაძეა, რომელიც ჩემს თავზეა ქოტე მახარაძე, აი მისგან წამოვიდა ყველაფერი, რაც კი ჩემში როგორც კომენტატორში არის კარგი დაუშვა დადებითი, თუმცა უარყოფითები მე შევიძინე. აი ეს ციგნი, რომელიც არის მატიანე ქართული სპორტი. უღრესი მადლობა. ბატონო ჯამო, ორი დიდი ქართველი არის ამ ციგნზე, რომელიც მე მაჩუკა დღეს ბატონმა ჯამლეთ ფუფაშვილმა. ოქე მახარაძე და ბატონი ჯამლეთ ფუფაშვილი. ასე არის ეს ბატონო ჯამლეთ და უღმესი მადლობა თქვენ ამისთვის. ახლა საუბრობთ ძალიან კარგ წარმატებულ სპორტსმენებზე, რომლებიც თქვენ აღზარდეთ, მაგრამ ერთი ადამიანია კულისებში, რომელიც იზახის, რომ ბატონმა ჯამლეთმა მე ჩამძირაო და განვითარების შესაძლებლობას არ მაძლევსო. მე არნაირი არ მინახავს ჯერ ადამიანი, მაგრამ ეს იძახის. ისე მეც მაინტერესებს. ხო, შემოვა თუ არ იქნება წინა. ბატონო მინუსი ყველა საკვირაო და მაინტერესებს ეხლა. აბა ვნახოთ. მომძანდიგე ნაცვალე. მოვიდა ბაღდათელი აიზია ტომასი, როგორც ბატონო ჯამლეთ. რა ფორმაშია? ო. დაშობით ხოლხარ, კარგად. მე ვარ ბაღდათელი ჯიმი ჯორდან ჯაბასი აბესაძე, ასე მიძახიან ბაგრატში. მე მინდა გითხრა, რომ ყველაფერი რაც კარგია, ჯილზე იწყება. ჯამლეთი, ჯიმი, ჯაბოვიჩი, ჯერმადინი, ჯერმადინი, ჯერმადინი ჯილზე იწყება. მე მგონი ხო ვერ მიცნათ, მე თქვენ რო გაგვერდებით. ხო, ვერ მიცნა, რაფერ მიცნობა, ერთად თამაშობდით, მე და შერმადინი და შერმადინია მაგარი, შერმადინია მაგარი. შეიძლება ბიჭო ორკულიას ვერ ვისვრე, სამკულიას პერსონალურს კაც ვერ ვატყუე, ბურც ვერ ვიჯერტ, არა, ისე სულიერად რა გაიკაცია, მე ისე. ამის გულისთვის უნდა გამარჯო გუნდი და
ხო? მე ვეთახმები, მე სხვადასხვა ჯორის ყავდა მეორე გუნდი, სულიერების გამო, რა იგი? იგმინდოდა, იგმინდოდა გამიდა, მაგრამ ეწინა და წავიდა. არ ვიდა რა მე სულიერ. შემენახა ის არის. კალათბურთელი ხარ ჯიმი? კალათკი, კალათ მახსოვს ყვათაშორის. მე აქ რაღაცა მომივიდა აქ სპორტში შეხლა შემოხლა და წავედი იქეთ რა NBA გვია თუ NBA რაც ქვია. ამერიკაში ვთამაშობ მე მომიწვიეს აქ. როგორ სად იყო კაცო ის შერბადინი და ზაზაფაჩულია და ეგენა მომიწვიეს და ბატონ ჯამლეთს მიხავდა ის თამაში მახსოვს ხო გახსოვთ ბატონ ჯამლეთს და როდამინა ხა ეს. კი ეს რა? აგერა გარბენი რო გავაკეთე ასე გარბენი და ბატონმა ჯამლეთი თქვა ჯაბოვიჩი თუ კანადურთელია მე ალექსანდრე ვარ მაკედონელი. ე შეთება იყო გაცუ აბა მე დამძდევდა ჯაბოვიჩ გარბენს თუ აკეთებ გარბენს თუ აკეთებო და გამოგეკიდოს იმდენი მევალე რამდენი მე მოძდევდა თუ არ გააკეთებ გარბენს. ო ო ესე იყო ისე მაინც მე რა მინდა იცი გიორგი აი ამ ისტორიის გამო რო სულიერთა სულიერების ნაკრებში რო ავიყვანე და მაინც არ დარჩა. მე ერთი ციგნის მოვიტანე ამის. უღრმესი მადლობა. აი ეს ციგნი შენ. აქ არის ზუსტად ზუსტად ესე იგი ყველა გარბენი, ყველა შეცდომა, ყველა ჯარიმა. მაგრამ შენ აქ არ ციგნი ჯაბო. უღრმესი მადლობა. დიდი მადლიანი ეს გადაგვიდა. ეს გონდეს თან კოტე მაღაზია თუ განახე უკან ვინ არის? შერმადი. აქ არ უნდა ვიყო მე? აქ ხარ, მაგრამ არ ჩანხარ. არა. სულიერად მაგარი. სულიერები ვერდებოდუა. ჯიმი, სიმაღლეში რამდენი ხარ? სკამზე თუ სკამის გარეშე? სკამზე ბევრად მაგარია. სხვა აი, მივადეკით სოფლიო ლეგენდას, ჩემო ბატონებო, ბაბუა ჩემი ჭიკუ აბესაძე. ვაი მე, უდიდესი პიროვნება. აი მაგალი პიროვნება, ხო, იცინე, გელა, შენ საროსტანივით იყო, კაცი, კალათბურთელი, იმ სიმაღლე იყო, სახეზე არც მახსოვს, კაცი წესიერა. იმიტომ რომ ვერ ხედავდი ხოლმე, ჩემო ბატონო. აბა, აბა, ესე გელა. ხო. გელა. აბა, ეგრე კი არა. ესე იყო, ჭიგვა, სხვათაშორის. მე მახსოვს, გადმოცემით. კი, ბატონო, უღმესი მადლობა. იქნებ ამ წიგში ბაბუაჩემ. არი, არი, მაგრამ ვერ მიხვდები. ვერ მიხვდები. აი, აცნა. აცნა. სხვა სხვათაშორის ბატონო ჯამლეთ, მე ახლა თუ მაგვირდე, მე სიმაღლეში 2 და მატყუარა ტანი მაქვს და 2 და 30 ვარ. სიმაღლე აბა. რანაირად, ასე. რანაირად მატყუარა ვარ და მაგასაც ვიტყუებით ხო, გეთარი, გავიდა ბატონო. ერთხელ არ მავს მე მგონი ლეიკერში ვიღარ აშუქებდი თქვენ და ლეიკერში ვიყავით თუ ნიტო ჩიკაგო ბულსია ნიტო იქეთ სან ანტონიო არ მახსოვს თამაშობ და არიყო ხა რაღაც ახლა პროფესიონალებსაც გვაქვს ჩვენ ჩავარდნები და დამაფარეს ბურთი ვე უბრალოდ ვერ დავაფარე ასე და წუთნელი გამევიდა მერე და მე დამაფარა გადარეული იყო ბავაჭერი მაგანა ამერიკაში ვარაგინებიო თავი ჩამოდი მე შეგაგიდე პაგერო და წავედი მერეკედა სროლა როგორი გაქვს კარგი გა საუფროსო ხუთიანი შენგან მოწონებული საუფროსო სროლა მაქვს. ხო, მე ვარდება? ვარდება, ახლა მაგდას ვეღარ შეგვირდები სროლი ტივის მიერ. ძალიან რბილი ხელი ეკროიცა. ჩატენა შერმადინმა, რო ჩატენა შერმადინმა, სანამ შერმადინი ჩატენავდა, მაგას ხუთი ბიძაშვილი ყავს, მე ჩემოდაში ჩატენილი და თურქეთის საზღვარზე გადაყვანილი. მაგი რატომ არის? არსად. ეგ არის, გამევიდა გასო ჯორდანი თუ ჯექსონი, რომელი იყო კალათბურთში არ მახსოვს. ჯექსონი იმას აკებდა გელასულ და ჯორდანმა თქვა ჩემზე რომ ჯაბოვიჩის ნაირი ხუთი მომეციო, ხუთიო და ერთ კვირაში დავამთავრებ სახლის რემონტს. ჯორდანმა თქვა აბა ეს ვიღაცას ვიარ უთქვია, რაც ეს ესე იყო. ისე სხვადასხვა ყველა სიტუაცია შევსები ვარ, მაგრამ აქ ყოველი მეორე რო ჯეზე იყება, ჩემი ხათრი ჯამლეთი რო. ჯამლეთი. ეგეთი რამე. ჯექსონი ჯეზე იგი. ვიზრუნეთ მაგაზე ბატონო ჯამლეთი. ჯორდანი, ჯაბოვიჩი. ამას სინამდვილეში ავთო ქვია, მაგრამ ჯიმის ვეძახით თქვენი ხათრით ჯუზა მოსოთ რა ისე ავთო. ავთო თენგული მქვია, ავთო რა. თენგული. სხვათაშორის ტიტულოვანი კალათბურთელი. ტიტულოვანი კალათბურთი შენგან მოწო კალათბურთელი, საერთოდ გვარში ჩვენ მე და ბაბუა ჩემი გამოურჩეველი ტიტული აკაცა ის ორი ბეჭედი მოიგო იმანო ფაჩულიამ. ფაჩულიამ სანამ ორი ბეჭედი მოიგო, ბაბუა ჩემს 4 წოლი ყავდა, მოყალი 4 ბეჭედი რაღაც არ გიხსერებია თქო კი ბატონო საჯებთან როგორი ურთიერთობაა საჯებთან ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს საჯი პერსონალურს რომაძლებს მე გამოყვება კულისებში და ჯაბოვიჩ პირადულში არ მიიღო შეგეძლო ახლა წვლილი მიგიზგებ თქო რომ შერმადინი დღეს წარმატებულია შერმადინი კი წაიყვანე წინდა მე კი დამტოვე თუკად ამიტომ ბატონო ჯამლე თქვენ გენაცვალო ჩემი თავი კალოტკები რო გეკრება მანქანაზე გამოსასვლელი გამოგიცვალო შერმადინმა და კი აღარ მომაკითხე აბა ესაა ჯაბოვიჩ, მე ვიტყვი სიმართლე თუ გახსოვს. კი ბატონო. ფილმი. ფილმი.
ნებისმიერ იქარი აკაკი ვასაზიერ თავი. დიახ. ერთის უბედურების გარეშე მეორის ბედნიერებაში. რაღაც ჩემზე მოხდა მას, სხვაზე მოხდარი. სხვათა შორის გენიალური სიტყვები მინდა გავიხსენო, ეს იყო რომელი არ მახსოვს, გამოვიდა ლებრონ ჯეიმსი. ლებრონ ჯეიმსი. შავთი და გამოვიჭრა ვაკა ახლოს ვარ ერთა ერთა. დავარა შევიხო, შევდივარ, მე უთხარ, გააკეთეს, შემიშვეს და რო შეხედა ლებრონ ჯეიმს მას ჩემთანაც, ადგა კაცი ფერ და ჯვარი აკაურობა საფეგად იყო. აბა ლებრონ ჯეიმსი შენ ტელევიზორში ხავს, ვიცი არა მინდა. ჯვარი მწერია, ჯვარი მწერია ყველას რაც კაცი. რაკენია? მე თამაშობდი, მე კალა ერთ ისტორიას მეც ვუყვები, სხვათაშორის ჩემა გიორგი რო მოყვა, ჩვენ კალადბურს თამაშობდით ერთ-ერთ გუნდში, ერთ-ერთ აერაგერ თბილისში და ისე კარგად თამაშობდი ბორჯომში, წაგუყვანეს ბორებსე. და არ გამოცხადა ბორჯომის კალადბურთის ნაკრები და მე მოჭიდავება მოგვიგეს კალადბურთი. კალადბურთის ნაკრები თბილისში. სხვათაშორის წევედი გიო, ვიძია თქვენ ენ მოცლილი ხარ, შენ გეხუტუნოთ, შემი თავი წევედ საქმე. გაქცევა რომ შემეძლო, შერმადინ იმაჯობებდა მე. წავა ნენელა, დაუყვები. აბა ჯაბოვი. კარგად გამძარდებოდი. ძიგნე არ დაგარგო. კი ბატონო. არის. კარგად. შენი სურათი არის არაჭანს, მაგრამ არის. სკოტი პიპერმა წვენი დალია და შაგინოლი შეხედაო. გეხუტუნა დაივიდი. ვაი, ბატონო ჯამლეთ, რა სიტყვით? მართლა არა, მართლა კონდა რამე პოტენციალი კალაბურში. არა, მაგარი იყო, მაგრამ მე მქონდა ერთი დავალება, რომ ერთი კაცი უნდა გამეზარდა იმ პერიოდში. დიახ, ეს არ გაიზარდა, ის გაიზარდა. ვიღაცა უნდა შემეწირა და აბა რამეკრა. კი ბატონო, კი, კარგი შესაძირია სხვათაშორის ჯიმი. ბატონო ჯამლეთ, უგრეს მადლობინა, გადაგიხადოთ. პირველ რიგში მოგზანებისთვის, არაჩვეულებრივი სტუმრობისთვის, არაჩვეულებრივი საჩუქრისთვის. დიდი მადლობა თქვენ ყველას. ყველა, ყველა, გიორგი. ყველა შეგადაცემას უყურებთ მე და ევა, მთელი ჩემი ოჯახი და უბრალოდ მე მინდა გითხრა რომ ძალიან ნიჭიერი ხალხი ხარ, ყველა დაწყებული ახლა აი ჩემი ძველი მეგობრებით, მითუმეტეს იმედის ტელევიზიაში ერთ-ერთი პირველი აგური მეც ამაგჭადებული და მინდა გითხრა ყველა ტელემაყურებლის სახელით დიდი მადლობა. ყველა, ყველა. ხოლო ჩემს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილი. აი ეს უბრალოდ. ბატონო ჯამლეთ.